am drum de idee bine ba Mozarti romelit cahetis gzat ca tilze zahlma gacatram. Irgova rom miusa parit xovelit sopiti xodava de bolim. Cu dar zahs laboratoriul cu leva caut ardas tare damis chem de gav celagans xade ba sursati zeronul masa agentom. Chem xovak cahetis gzat ca tilze moxta. Axlam tavaria dat gindes caut arda tuara Mozart saciro vaccinatia. Natac elishul ma miagno adgil sadat chem xovam am gom moxta rasambups magazis mplobeli romelit ușualot chest ropak. Rogor gakat ra Mozarti zagma, aseve isakvirdeboda zaglis mdgomareobas, kismetnata. De aici, chiar vim copabit găhoc, este să susțet hotmet numărul pro concretul at care este găhlat. Găhet este gazat că celis teritoria Galfis benzi gasta marcat goris mîm de bare teritoria da. Stored Ahmed Gilas ramdeni me coiristin Mozart sau bari de aclobit hotmet idan tramet slam de bicma zagma găhca trada mogoene bit gai coiristit rames zagli iot sopis virusit dava de boli. Chiar vesta obret mama găt sab romelit gui coibai mas რომ ის შეესრო თავადამ შემთხვევას ამბობს რომ მოზარტის მამამ სთხოვა მას რომ ძაღს დაკويرებოდა კაცი გვიყვება რომ ის რამდენიმე ხნის განმავლობაში აკويرდებოდა ძაღს და აწვდიდა ინფორმაციას ოჯახს ძაღლის მდგომარეობის შესახებ სწორედ ამ მამაკაცმა იპოვნა ძაღლი გარდაცვლილი შემდეგ ეს მამაკაცი დაუკავშირდა სურსათის ეროვნულ სააგენტოს და მოითხოვა ექსპერტიზის ჩატარება და ექსპერტიზით დადგინდა ის რომ ძაღს ჰქონდა ცოფის ვირუსი სურსათის ეროვნულ სააგენტო ამ დრომდე ვერ ახერხებს ამ მოზარდის იდენტიფიცირებას, თუმცა უწყებაში ამბობენ, რომ ყველა საჭირო ღონისძიება უკვე გატარებულია. ეს შემთხვევა მოხდა 20 დღის წინ. აქ იყო ავტომობილი გაჩერებული დაახლოებით ამ ადგილზე და პიროვნება შემოვიდა ჩემთან მაღაზიაში. და მთხოვა, რომ ჩემი შვილი ეფერებოდა ძაღს თავზე და ამ დროს თითზე უკბინა. Da, tot აღნიშნული ძაღლი თუ ამ ტერიტორიაზე მოძრაობს და მიმდებარე ტერიტორიაზე იქნებ დაკურება აწარმოოთ 19-18 წლამდე იყო ეს პიროვნება ბავშვი და მამამისი ორჯერ იყო ჩემთან მოსული და იკითხა ინფორმაცია ძაღლის შესახებ. Მე მივაწოდე ინფორმაცია მას რომ რა თქმა უნდა ძაღლი იყო ცოცხალი რაც ჩემი თვალით ვნახე და აღნიშნული პიროვნება ამის შემდეგ აღარ გამოჩენილა. ჩვენ რომ ბავშვის უნაობა და ანუ ამ დრომდე თქვენი ინფორმაციით იდენტიფიცირებული არ არის ის ხო? ამ დრომდე არ არის. მან მითხრა რომ უნდა აეცრა ბავშვი და სავარაუდოდ იმიტომ შემოვიდა 10 დღის მერე ამის გასაგებად რომ აცრები გაეგრძელებინა თუ არა. Da, სამწუხაროდ ამ ამბის შემდეგ დაახლოებით 10 დღე იქნება გასული, მე ძაღლი ვნახე მკვდარი. სურსათის ეროვნულ სააგენტოს შემოსული შეტყობინების საფუძველზე ჩვენს მიერ მოხდა დაღუპული ძაღლის პათმასალის ლაბორატორიაში გადატანა, სადაც ლაბორატორიულად დადასტურდა ცოფი. სააგენტომ პრიცისირად გაატარა შესაბამისი ღონისძიებები, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ვაცნობთ ჯანდაცვას და ამ წუთებში თბილისის მერიის მონიტორინგის სამსახურთან ერთად მიმდინარეობს სხვადასხვა ახის გონიზიებები, რაც გულისხმობს სავალდებულო ვაქცინაციას და მონიტორინგს მიმდებარე ტერიტორიას. Sursatis eronul saagenton tom ganchadeba gushin gaurtsela eronul saagento mouzodebs mshobleps mshobels bavshis drouladatsrisken da gamokhmaurebisken rogorc uqe gitkharits shemtkhova soret ak mokhta gakhokidis 135 nomershi upro konkretulad ki kakhetis gzatketsilze galfis benzin gasamart sadguris mimdebare territoriaze da sursatis eronul saagento aseve mouzodebs mokhalakhebs rom maksimalurat gaurtselot es informatsia imistvis rom შესაბამისი ზომები გაატარონ.